მოგესალმებით ეთერშია დასოტევი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ვიცე-პრემიერმა ვახტანგ გომელაურმა თანამდებობა დატოვა. აღნიშნულთან დაკავშირებით გომელაური მიმართვას ავრცელებს. საზოგადოებას მინდა ვაცნობო, რომ მივიღე გადაწყვეტილება საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობის დატოვების შესახებ. ეს გადაწყვეტილება ჩემთვის არ იყო იოლი მისაღები. 2011 წლიდან ვიყავი იმ ბრძოლის თანამონაწილე, რომელსაც სათავეში ბატონი ბიძინა ივანიშვილი ჩაუდგა და რომელმაც ჩვენს ქვეყანას გარდამტეხი ცვლილებები მოუტანა. ჩემთვის ძვირფასი და საამოყოა ყველა ის მიღწევა, რომელიც ჩვენს ქვეყანას სამთავრობო გუნდის ხელმძღვანელობით ქონდა. აქედან გამომდინარე, ვრჩები ამ გუნდის ერთგული მომავალშიც ნებისმიერ დროს მზად ვარ გვერდში დავუდგე სახელმწიფოს და მმართველ გუნდს, თუ ამის საჭიროება მოითხოვს. განაცხადა ვახტანგ გომელაურმა. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილმა საქართველოში აშშ-ის ელჩ რობინ დანიგანთან შეხვედრაზე უარი თქვა. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებაშია ნათქვამი. ბიძინა ივანიშვილმა უარი თქვა ელჩ დანიგანთან შეხვედრაზე, სადაც მას ტრამპის ადმინისტრაციის გზავნილი უნდა მოესმინა. სახელმწიფო მდივან რუბიოს თხოვნით 22 მაისს ელჩმა დანიგანმა ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა ითხოვა, რათა შეეტყობინებინა ადმინისტრაციის გზავნილი და კიდევ ერთხელ გადაეცა კონკრეტული ნაბიჯების შესახებ, რომელთა გადათქმად საქართველოს მთავრობა შეუძლია იმის საჩვენებლად, რომ სერიოზულად არის განწყობილი შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვის მიმართ. იმედი გვაქვს საქართველოს მთავრობას გულწრფელად სურს ამერიკასთან და ამერიკელ ხალხთან 33 წლიან პარტნიორობასა და მეგობრობას დაუბრუნდეს. წერია განცხადებაში. ივანიშვილს არ უნდოდა ამერიკელებთან პარტნიორობის დალაგება. ყველაფერი ტყუილია, რომ ტრამპის სჯეროდათ. კობახიძეს და მის ეგრეთ წოდებულ მინისტრებს არავინ აღიარებს. ასე ეხმაურება ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ხატია დეკანოიძე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებას, რომლის თანახმადაც ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილმა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რობინ დანიგანთან შეხვედრაზე უარი თქვა. ინფორმაციისთვის, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ განცხადება გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილმა საქართველოში რობინ დანიგანთან შეხვედრაზე უარი თქვა. საელჩოს ცნობით შეხვედრაზე მას ტრამპის ადმინისტრაციის გზავნილი უნდა მოესმინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის უფროს ვაჟა სირაძისა და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელ ზვიად ხარაზიშვილის მიერ თანამდებობების დატოვების შესახებ ინფორმაციას არ ადასტურებენ. როგორც უწყებაში განაცხადეს, ორივე მათგანი სამინისტროში მუშაობას აგრძელებს. არასწორია ინფორმაცია, ისინი აგრძელებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობას, აცხადებენ უწყებაში. ცნობისთვის, ვაჟა სირაძისა და ეგრეთ წოდებული ხარებას მიერ თანამდებობების დატოვების შესახებ ინფორმაცია მედიაში გავრცელდა. შეგახსენებთ იმასაც, რომ თანამდებობის დატოვების შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა განაცხადა. შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის პოსტზე კი პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ გელა გელაძე წარადგინა. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრ ვახტანგ გომელაურს გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ მას განსაკუთრებული წვლილი აქვს რევოლუციის 4 მცდელობის აღკვეთაში. როგორც კობახიძემ პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, ვახტანგ გომელაურმა მშვიდ ვითარებაში მიიღო გადაწყვეტილება თანამდებობის დატოვების თაობაზე და მუდმა მისი მოთხოვნა დააკმაყოფილა. ასევე ცალკე მინდა აღნიშნო, რომ გასული 4 წლის განმავლობაში ბატონ ვახტანგ გომელაურს მიუძღვის განსაკუთრებული წვლილი რევოლუციის 4 მცდელობის აღკვეთაში. მისი დამსახურება აქ არის განსაკუთრებული და ამისთვის მას განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის. ბატონი ვახტანგი არის ღირსეული კაცი, მას მინდა სამომავლო საქმიანობაში წარმატებები ვუსურვო. ის არის ჩვენი მეგობარი, წარმატებები მას ყველაფერში, განაცხადა კობახიძემ. შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ვახტანგ გომელაურს გელა გელაძე შეცვლის. გელაძე მინისტრის პოსტზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე წარადგინა. გელა გელაძე ამ დრომდე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილის პოსტს იკავებდა. მანამდე კი გელაძე ჯერ განათლების მინისტრის მოადგილე, შემდეგ კი თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო. დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო გაძლიერდება ჩვენი სისტემა, შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემა. კიდევ ერთხელ მინდა მას ამ ყველაფერში წარმატებები ვუსურვო, განაცხადა კობახიძემ. გაფანტული სკლეროზის სამკურნალო მედიკამენტების დაკვლევების დაფინანსების პროგრამის 2025 წლის ბიუჯეტი 4 მილიონ ლარამდეა. ამის შესახებ თბილისის მერმა კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, აღნიშნული პროგრამა 2020 წლიდან ხორციელდება. 30 მაისი გაფანტული სკლეროზის საერთაშორისო დღეა. თბილისის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახური გაფანტული სკლეროზის დიაგნოზის მქონე მოქალაქეებისთვის ძვირადღირებული მედიკამენტების, ასევე თავისა და ზურგის ტვინის მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის დაფინანსებას უზრუნველყოფს. პროგრამის 2025 წლის ბიუჯეტი 4 მილიონ ლარამდეა, განაცხადა კახაკალაძემ. თბილისის მერის განმარტებით პროგრამა ეტაპობრივად გაფართოვდა და მაღალტექნოლოგიური კვლევები დაემატა.
წელს თბილისის 55 საზაფხულო ბაღი მოემსახურება. რეგისტრაცია კი 9 ივნისს დაიწყება და თვის ბოლომდე გაგრძელდება. მერიის სოციალური პროექტის შესახებ ინფორმაცია მოქალაქეებს თბილისის მიერ მაკახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე მიაწოდა. წელს პროექტის მასშტაბები იზრდება და თბილისის საბავშვო ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს გადაწყვეტილებით ივლისში დედაქალაქში 50-ის ნაცვლად 55 საბავშვო ბაგა-ბაღი ფუნქციონირებს. საზაფხულო ბაღები 20,000-მდე აღსაზრდელს მოემსახურება. საზაფხულო ბაღებში რეგისტრაცია ელექტრონულია და წარიმართება თბილისის საბავშვო ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ვებგვერდზე. რეგისტრაცია დაიწყება 9 ივნისს 10 საათიდან და გაგრძელდება თვის ბოლომდე. პროექტით სარგებლობა შეეძლებათ თბილისის ბაღებში რეგისტრირებულ 2-დან 6 წლამდე ასაკის აღსაზრდელებს. მათ შორის მათაც ვინც სექტემბერში ამთავრებენ ბაღს და სკოლაში მიდიან. განაცხადა კახა კალაძე. თბილისის განვითარების ფონდის სულხან-საბა ორბელიანისა და ინგო როყვას ქუჩების სარეაბილიტაციო სამუშაოებს იწყებს. როგორც თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, პროექტი 2 ეტაპად ხორციელდება და მოიცავს როგორც მიწისქვეშა კომუნიკაციებისა და საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, ისე შენობა ნაგებობების აღდგენა რესტავრაციას. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები მნიშვნელოვანია. არაერთი ისეთი პროექტი განვახორციელეთ, როგორიც იყო ორბელიანის მოედანი, მიმდებარე ქუჩები, გუდიაშვილის მოედანი. შემდეგ იქნება სულხან-საბა ორბელიანის და ინგო როყვას ქუჩების განახლება. სამუშაოები 2 ეტაპად განხორციელდება. პირველ ეტაპზე სულხან-საბასა და ინგო როყვას ქუჩებზე ქაოტურად განთავსებული და ამორტიზებული საინჟინრო კომუნიკაციები მოწესრიგდება, რაც გულისხმობს აღნიშნულ არეალში მიწისქვეშა სისტემებისა და მიწისზედა კომუნიკაციების სრულ რეაბილიტაციას. ამ ეტაპის სამუშაოებისთვის დედაქალაქის ბიუჯეტიდან გამოიყოფა 5 მილიონამდე ლარი, განაცხადა კახა კალაძემ. რაც შეეხება სამუშაოების მეორე ეტაპს, მერის ინფორმაციით რეაბილიტაციის ამ ეტაპზე აღნიშნულ ქუჩებზე მდებარე 21 შენობა ნაგებობის სრული რეაბილიტაცია რესტავრაცია განხორციელდება. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. რუსეთი დასავლეთის სანქციების სიმძიმეს 2026 წლის ზაფხულიდან იგრძნობს. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა. 2026 წლის ივნისში ყველას გვაქვს იმედი, რომ უკვე ომი აღარ იქნება, მაგრამ ამავდროულად გვესმის, რომ რუსების სანქციების ეკონომიკურ გავლენას იგრძნობენ უკვე დაწესებული სანქციებიდან. გვჯერა, რომ 2026 წლის ზაფხულიდან მათი ეკონომიკა ამას ძლიერად იგრძნობს, განაცხადა ზელენსკიმ. მისი თქმით, მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან რუსეთზე ზეწოლა გაიზარდოს. ამასთან შეკითხვაზე თეთრ სახლს ის უფრო მეტად აღიზიანებს თუ რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი, ვოლოდიმირ ზელენსკიმ უპასუხა, რომ პუტინი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებით კანადა განიხილავს შეთავაზებას, რომ ოქროს გუმბათის რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემით უსასყიდლოდ დაცვის სანაცვლოდ შეერთებული შტატების 51 შტატი გახდეს. მე ვუთხარი კანადას, რომელსაც ძალიან სურს ჩვენი ზღაპრული ოქროს გუმბათის სისტემის ნაწილი იყოს, რომ ეს 61 მილიარდი დოლარი დაუჯდება, თუ ისინი ცალკე, მაგრამ არა თანასწორ ერად დარჩებიან, მაგრამ $0 დაუჯდებათ, თუ ჩვენი საყვარელი 51 შტატი გახდებიან. ისინი ამ შეთავაზებას განიხილავენ. ტრამპმა სოციალურ ქსელში. შეგახსენებთ, კანადის პრემიერ-მინისტრმა მარკ კარნიმ თვის დასაწყისში დონალდ ტრამპს განუცხადა, რომ მისი ქვეყანა არასდროს იყიდება. რუსების სუმის მიმართულებით ძალებს აგროვებენ და არ ცვლიან თავიანთ მიზნებს უკრაინის აღმოსავლეთ და სამხრეთ ნაწილში შეტევითი მოქმედებების შესახებ. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა. პრეზიდენტს კითხეს, თუ რა ახალ შეტევით ოპერაციებს ამზადებენ რუსები და რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავენ ომის გახანგრძლივებისთვის. როგორც ზელენსკიმ აღნიშნა, რუსი ოკუპანტები მუდმივ შეტევით ქმედებებს ახორციელებენ. მისი თქმით, რუსეთის ყველაზე დიდი და ძლიერი ჯარები ამჟამად კურსკის მიმართულებით იმყოფებიან და მათი მიზანი უკრაინული ჯარების კურსკის ოლქიდან განდევნა და სუმის ოლქის წინააღმდეგ შეტევითი მოქმედებების მომზადებაა. რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებების ახალი რაუნდის შესახებ ინფორმაცია მალე გახდება ცნობილი. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა, სტამბოლში გამართულ მოლაპარაკებებზე ჩვენ დისკრიმინაციული კანონების გაუქმება მოვითხოვეთ და ამას პირდაპირ მოლაპარაკებების მომდევნო რაუნდის დროსაც გავაგრძელებთ, რომელსაც ძალიან მალე გამოვაცხადებთ, განაცხადა სერგეი ლავროვმა. მისი თქმით, მოლაპარაკებები ომზე უკეთესია, მაგრამ რუსეთის მოთხოვნები უკრაინის არაბირთვული და ნეიტრალური სტატუსის შესახებ უნდა დაკმაყოფილდეს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.